ეს არის ახალი ექვსე პირდაპირ ეთერში უცხოეთის სიახლეებით დაუბრუნდით. მოსკოვში ფუსი რაიოტის სასამართლო პროცესი ცრუ განგაშის გამო შეფერხდა. გამაფრთხილებელი ანონიმური სატელეფონო ზარის შემდეგ სასამართლო შენობიდან ხალხის ევაკუაცია მოხდა, თუმცა შენობაში ბომბი არ აღმოჩნდა. განახლებულ პროცესზე კი მოსამართლემ საქმის გადავადებაზე დაცვის მხარეს მაინც უარი უთხრა. ადვოკატები საქმის პოლიტიკურ მოტივზე საუბრობენ. შეგახსენებთ, რომ ფუსი რაიოტის საქმის პროცესი 30 ივლისს განახლდა. პუტინის მოწინააღმდეგე გოგონები თებერვალში საკათედრო ტაძარში ვლადიმერ პუტინის საწინააღმდეგო აქცია კონცერტის ორგანიზებისთვის დააკავეს. ფუსი რაიოტის სამწევს რელიგიური ზიზღის მოტივით ხულიგნობის ბრალდება აქვს წაყენებული, რაც 7 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. В этой ситуации, скорее всего, შექმნილი სიტუაციაში მოსალოდნელია, რომ სასამართლო გადაწყვეტილებას უახლოეს დღეებში მიიღებს. განაჩენს დღე-დღეზე გამოიტანენ. ის გამამტყუნებელი იქნება, ჩვენ უკვე ვერცერთ ვექტორს ვერ დავეყნობით, რაც სასამართლოს მიმდინარეობას შეცვლის. ფუსი რაიოტის გათავისუფლება ვლადიმერ პუტინს ბრიტანეთშიც მოსთხოვეს. ლონდონში ჩასულ რუსეთის პრეზიდენტს ნობელმა ბრიტანელმა მუსიკოსებმა ღია წერილი დაახვედრეს. შეგახსენებთ, რომ ვლადიმერ პუტინი პრეზიდენტის რანგში დიდ ბრიტანეთში პირველი ვიზიტით იმყოფება. რუსეთის პრეზიდენტი პრემიერ-მინისტრ დევიდ კემერონს უკვე შეხვდა. მოგვიანებით ის ოლიმპიადაზე ძიუდოში ორთაბრძოლას უნდა დაესწროს. სირიის სამთავრობო ჯარებმა დამასკოში ერთდროულად ორი სამხედრო ოპერაცია დაიწყეს. ოპოზიციის მტკიცებით შეტაკებების შედეგად უკვე 70-მდე ადამიანია დაღუპული. ვრცელდება ცნობა, რომ ასადის ჯარისკაცები სახლიდან სახლში გადადიოდნენ და მოსახლეობას ხოცავდნენ. სირიის სახელმწიფო ტელევიზიის ინფორმაციით, ოპერაციების შედეგად ათეულობით ტერორისტი ჩაბარდა და ათობით დაიღუპა. ოპოზიცია აცხადებს, რომ ალეპოსთან ახლოს აეროდრომს დაისხა თავს ამბოხებულთა მეთაურები, ნაალაფარ ტანკებს იყენებენ და თურქეთის სასაზღვრო ქალაქ აზასთან არიან. ამბოხებულები ასევე აცხადებენ, რომ სამთავრობო არმია ავიაბაზას საავიაციო იერიშებისთვის იყენებდა. ამავდროულად ალეპოში შეტაკებები არ წყდება. ამბოხებულები ამტკიცებენ, რომ ქალაქის 70%-ს აკონტროლებენ. სამთავრობო მედია ამ ინფორმაციას უარყოფს. სირიის ეკონომიკურ დედაქალაქში ბრძოლა მეორე კვირაა მიმდინარეობს. ბრძოლების სისასტიკეზე საუბრობენ სირიელი ლტოლვილები, ისინი სიკვდილით დასჯის შემთხვევებს იხსენებენ. ეს ასადის ტაქტიკა. ასეთი მეთოდები კიდევ ერთხელ მეტყველებს მის სისასტიკეზე. თავისუფალი სირიის არმია ხალხის ჯარია, რომელიც იცავს სირიელ მოქალაქეებს. ისინი ასადის არმიას ებრძვიან ღმერთის წყალობით, ამ ბრძოლაში გაიმარჯვებენ. საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები სირიაში ადამიანის უფლებების მასობრივ დარღვევებზე საუბრობენ და აქცენტს სამხედრო დანაშაულზე აკეთებენ. არასოდესაა გამართლებული სასამართლოს გარეშე სიკვდილი დასჯა. ეს საერთაშორისო ჰუმანიტარული სამართლისა და ჟენევის კონვენციის უხეში დარღვევა. ეს სამხედრო დანაშაულია. ასადის ჯარებმა დაძაბულობა იორდანიის საზღვარზეც გამოიძიეს. სამხედროებმა ცეცხლი იორდანელ ჯარისკაცებს გაუხსნეს. ანტიტერორისტული სპეცოპერაცია ესპანეთში. ქვეყნის სამხრეთით პოლიციამ სავარაუდოდ ალ-ქაიდას სამი წევრი აიყვანა. ეჭვმიტანილებს საწამლავი და ასაფეთქებელი ნივთიერება აღმოაჩნდათ. დაკავებულები ჩეჩენი და თურქი ეროვნების არიან. წინასწარი ცნობით ისინი ესპანეთში ტერაქტს გეგმავდნენ. ეჭვმიტანილთაგან ერთ-ერთმა წვრთნა პაკისტანში გაირია. უკვე ცნობილია, რომ პოლიციამ წინასწარი ცოდა, რომ ალ-ქაიდა ესპანურის მცოდნე ტერორისტებს თავის რიგებში მისაღებად ეძებდა. ამ ფაქტზე შინაგან საქმეთა მინისტრი ხორხე ფერნანდეს დიაზი საგანგებო პრესკონფერენციის ჩატარებას აპირებს. ცრუ განგაშის სან ანტონიოს აეროპორტში უცნობმა პირმა ტელეფონით ადმინისტრაციას შეატყობინა, რომ თვითმფრინავების სადგომზე სამი ბომბი იყო დამონტაჟებული. მგზავრების ევაკუაციის შემდეგ სან ანტონიოს პოლიცია გაწვრთნილი ძაღლებით ცდილობდა ნაღმების მიგნებას, თუმცა უშედეგოდ. განგაშის მიუხედავად აეროპორტში ფრენა არ გადადებულა. რადაც არ უნდა დაგვიჯდეს, ყველაფერს ვიღონებთ. ევროს გადასარჩენად აცხადებს ევროპის ცენტრალური ბანკის პრეზიდენტი მარიო დრაგი. ევროპა აღიარებს, რომ მოლოდინი დიდია და აქამდე ყველა ძალისხმევა უშედეგო იყო. ევროს გადასარჩენად ეფექტური ქმედების გარეშე ევროზონაც და მსოფლიოც ეკონომიკურ საფრთხეშია. ექსპერტების შეფასებით ცვლილებები გარდაუვალია, თუმცა ევროპის ცენტრალური ბანკის პრეზიდენტის გზავნილი კონკრეტულ ღონისძიებებს არ შეიცავს და ის უბრალოდ ზოგად ხასიათს ატარებს. The global markets will now wait to hopeful it will bring some sort is ready to do. ევროპის ცენტრალური ბანკი თავისი მანდატის ფარგლებში ყველაფერს გააკეთებს ევროს შესანარჩუნებლად და მერწმუნეთ ეს საკმარისი იქნება. ადამიანის უფლებათა დამცველი საერთაშორისო ორგანიზაცია Human Rights Watch მიანმარის მთავრობას რახინის მოსახლეობაზე ძალადობაში ადანაშაულებს. ანგარიში წერია, რომ ხელისუფლება არაფერს აკეთებს რახინელ ბუდისტებსა და მუსლიმანებს შორის ძალადობის აღსაკვეთად. ანგარიში მიანმარის საგარეო საქმეთა მინისტრი უკვე გამოეხმაურა. მან აღნიშნა, რომ ხელისუფლება მაქსიმალურად იკავებს თავს და კანონის ფარგლებში მოქმედებს, რათა რელიგიურ დევნას ადგილი არ ქონდეს. აგოსინაკეჯნო ია ბურგალ ტოჩი ბო.
The government to date has estimated 78 თავრობა სათანადოდ არ ჩაერია დაპირისპირებულ მხარეებს შორის ივლისში მომხდარ სისხლიან აჯანყებაში, რამაც აიძულა ორივე მხარე თავის დასაცავად ხელში იარაღი აეღო. აჯანყებას კი არეულობა მოჰყვა, რომელიც დღემდე გრძელდება. და გამოშვების ბოლოს მექსიკომ გიგანტური სენდვიჩის დამზადების საკუთარი რეკორდი მოხსნა. ათეულობით ადამიანი მსოფლიოში ყველაზე დიდი თორთას დასამზადებლად შეიკრიბა. ეს ლათინურ ამერიკაში დამზადებული ყველაზე დიდი სენდვიჩია. 53 მეტრიან თორთას ტონობით მაიონეზი, პური, სალათის ფურცელი, პომიდორი და 70-მდე სხვადასხვა ინგრედიენტი დასჭირდა. მისი თითოეული ფენისთვის მზარეულებმა რამდენიმე ნაირი სოუსი მოამზადეს. ცდილობთ მცირე ბიზნესის განვითარება შევუწყოთ ხელი. ბოლო 10 წლის მანძილზე ადგილობრივ ბაზარზე უცხოური სტრაფიკების ობიექტების ზრდამ ტრადიციულ თორთაზე მოთხოვნა 60%-ით შეამცირა.